მაცადე რა, მაცადე ბიჭო, მე ხო არ გამიჩნდი დაო. იდეალურია როგორც დამწყებებისთვის, ასევე მოგესალმებით მეგობრებო, მე სერგი ვარ და ეს არის ჩემი მოტოვლოგი. დღეს ჩვენ განვიხილავთ Kawasaki Vulcan Customs 2012 წლის მოდელს. ეს მოდელი არის იაპონური კრუიზერი, რომელიც ძალიან დიდ კაიფს მოგცემთ როგორც ქალაქში, ასევე შორმანძილზე გადაადგილების დროს. Vulcan 900-ის ოჯახი ცნობილია თავისი გამძლეობით და მისი მოვლით. მოვლაში იგულისხმება ის, რომ აი სადაც არ უნდა იარო, როგორ გზაობაშიც არ უნდა იარო, სერვისი როცა დაგჭირდება, ძალიან იაფია მისი შენახვა და ბევრად მარტივად იშვება მისი ნაწილები, ვიდრე შედარებით სხვა მოდელის. გადავიდეთ ახლა ჩვენი ლამაზმანის ვიზუალზე. ჩვენს მოდელს Vulcan 900-ს აქვს დაბალი გაწელილი სხეული, წინ ვიწრო საბურავი მაღალ ჩანგლებზე, როგორც ჩოპერულ სტილს ზუსტად იმეორებს იგივეს. ეს მისი გადაწელილი ბაკი, ეს ამდენი მისი ქრომირებული რკინის დეტალები გვაძლევს აი უმაგრეს შეგრძნებებს და სრულყოფილების ეფექტს ქმნის ჩემს თვალში პირადად. ჩვენს მოტოციკლს აქვს საკმაოდ განიერი უკანალი, რაც შეგრძნებას გვიღვიძებს, რომ აქვს მძიმე და სერიოზული ვიზუალი. ასევე ხშირად ამ მოტოციკლებს ირჩევს ისეთი ხალხი, ვისაც უყვარს მინიმალისტური კასტუმ დიზაინი, რაც ქარხნიდანვე მოყვება ჩვენს მოდელს. ჩვენს ლამაზმანში გვხვდება ეს ტევადი ტყავის ჩანთები, ასევე ტყავის სისიბარი, რომელიც უზრუნველყოფს უკანა მგზავრის კომფორტულ გადაადგილებას. ეს ნიკელის გამშვები ამ კონკრეტულ მოდელს ახლა ქარხნული უყენია ჩვენი კანონიდან გამომდინარე მოუწია მებატრონეს, რომ ქარხნული გრუჩიტელი დაეყენებია. და აქ არის კიდევ ერთი რაღაც იდეაში, ეს არის კასტუმ ვერსია. კასტუმს უყენია ბევრად აგრესიული და წაწვეტებული სავარძელი, მაგრამ აქაც მეპატრონის გადაწყვეტილებით უყენია ამ მოდელს კლასიკის სავარძელი, რადგან უფრო განიერი და კომფორტულია. ასევე ჩვენს ლამაზმაზე გვხვდება aftermarket აუდიო სისტემა, რომელიც მეპატრონის მიერ არის დაყენებული და რავი, ძალიან საკაიფო რაღაც არის რა, როდესაც შორმანძილზე მიდიხარ, ჩააურდე ჯუზები და წავიდა, შეუბერე. ჩუმო, გათიშე მუსიკა. ჩუმო, მუსიკა გათიშე. ჩუმო, გათიშე მუსიკა. ჩუმო, მუსიკას თუ გათიშავ და ეხლა დამიჯერებ, საახალწლოდ ახალ შლემს გაჩვენებ. მეგობრებო, სანამ ჩვენი მოტოციკლების ტექნიკურ მახასიათებლებზე გადავალთ, ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ აუცილებლად თუ გინდათ რომ გაგრძელდეს ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ ჩვენი არხი, დაგვილაიქეთ, გააქტიურეთ ზარისღლაკი, დაგვიწერეთ კომენტარები და ერთად განვიხილოთ ყველაფერი. What? აი, საბიჭო. ჩვენი მოტოციკლეტი არის 900 კუბური მეტრის სანტიმეტრის ძრავის მქონე. ხუთსიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი. საწვავის აუზი არის 20 ლიტრის მაცადე რა, მაცადე ბიჭო, მე ხო არ გამიჩნდი დაო. მაცადე, განხილვას ვაკეთებ. საწვავის ბაქში ჩადის 20 ლიტრი ბენზინი. აქვე ვიტყვი იმას, რომ სანამ საწვავზე ვართ, შეფრქვევა მიმდინარეობს ინჟექტორით. 100 კილომეტრზე მოიხმარს ჩვენი მოტოციკლეტი დაახლოებით 4 ლიტრა ნახევრიდან 5 ლიტრამდე საწვავს. გადაცემა გვაქვს რემენზე, რომელიც ჩემთვის საკმაოდ ძალიან პრაქტიკულია, იმიტომ რომ არ საჭიროებს ბევრ მოვლას და სერვისს. უბრალოდ ვადა გაუვა და გამოცვლი და გადააგდებ ძველს და უბრალოდ ახალს დააყენებ. ჩვენს მოტოციკლეტს აქვს დაახლოებით 50 ცხენი ძალა და მის წონას რაც შეეხება არის სადღაც 250 კილოგრამამდე. გადავიდეთ ჩვენი მოტოციკლეტის დადებით მხარეებზე. ესე იგი, ძალიან კომფორტული პოზიცია აქვს სვლის დროს, რომელიც საერთოდ არ ღლის შორმანძილზეც. მისი გადაცემა, როგორც თქვი, ამ შემთხვევაში რომელიც გვაქვს რემენზე, ძალიან მარტივია, როგორც აღვნიშნე ზემოთ, იმიტომ რომ საერთოდ მოვლას არ საჭიროებს ფაქტიურად, იმიტომ რომ გაუვა ვადა ძველს და აყენებ ახალს და ეგ არის და ეგ. მისი ლამაზი გამორჩეული ვიზუალი, მისი ეკონომიურობა 900 კუბატურიანთა კლასში და იაპონური სანდოობა და იაფი მოვლა, რაც მთავარია. ჩვენს მოტოციკლეს დადებით მხარეებთან ერთად აქვს უარყოფითი მხარეებიც. ნუ მე რას გავიყვანდი უარყოფით მხარეებში. მაღალ სიჩქარეზე ნაკლებად სტაბილურია. ასევე მისი აჩქარება, ეს არ არის არც სპორტი, არც სტრიტი, შესაბამისად არ უნდა მოვთხოვოთ ამ მოტოციკლეს რაღაც სისწრაფე, ეს არის კლასიკური კომფორტული გადაადგილებისთვის. და ასევე მისი წონა, შეიძლება ვიღაცისთვის მისი წონა იყოს უარყოფითი მხარე, ეს აი ვიწრო მოსახვეებში და ვიწრო ქუჩებში. მოკლე შეჯამება რო გავაკეთოთ საბოლოოდ. Kawasaki Vulcan 900 იდეალურია ისეთი ხალხისთვის, ვინც ეძებს კომფორტულ და სანდო გადაადგილებას. ასევე ვინც ეძებს ხანგრძლივი სიცოცხლის მქონე ჩოპერს, იდეალურია როგორც დამწყებებისთვის, ასევე გამოცდილი ბაიკერებისთვის. თუ გინდა მოტოციკლეტი გამორჩეული ვიზუალით, იაპონური სანდოობით, Vulcan 900 სწორედ ის მოტოციკლეტია, რასაც ეძებ. მეგობრებო, გამოწერა არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის, გაიაქტიურეთ ზარიძღილაკი, დაგვალაიქეთ, დაგვიწერეთ კომენტარები და გზაზე შევხვდებით.